სრულიად საქართველოს ადამიანებს, ვინც ამ ვიდეო ჩართვას ეხლა მიადევნებს თვალს, ვინც მოგვიანებით ნახავს, ყველას მინდა ვთხოვო, ვინც რა თქმა უნდა იზიარებს სიმართლის იდეას, რომ გამოიწერეთ ეს არხი, ესა ჩემი არხი და გამონყევით ამაზე, რომ ჩემებური შეხედულებები მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით გაგიზიაროთ. პირველ რიგში მინდა, რომ სანამ გადავიდოდე რა, ძირითად არსე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ რა, რაც მოხდა და რაც ინფორმაცია მომცეს ქოცების ბუნაგიდან ჩემმა წყაროებმა. მინდა, რომ პირველ რიგში გამოვეხმაურო საქართველოს საფეხბურთო ნაკრების თამაშს ევროპის ჩემპიონატზე თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ. ალბათ ეს ისეთი შემთხვევაა, რომ ვერც ერთ მათგანზე ვერ იტყვი, რომ აი დამნაშავია, რომ წავაგეთ რა. ეს ისეთი შემთხვევაა, რომ ნებისმიერი ქართველი, ვინც იმყოფება ემიგრაციაში, განსაკუთრებით ევროპაში, რაღაცნაირი სიამაყეა, რომ შენი ქვეყნის დროშა ფრიალებს ამდენ მილიონიანი საზოგადოების წინაშე და ევროპულ არხებზე ჩნდება, რა თქმა უნდა, შენი ქვეყნის ეროვნული სიამაყე, ამას უნდა დაფასება, ამას უნდა მოფრთხილება, ამას გაგება უნდა და ამას პატივისცემა უნდა. ეს არის სერიოზული მიღწევა, რასაც ქართველი ერი და ქართველი ხალხი მთელი ამ ხნის განმავლობაში, შავი 90-იანებიდან, რაც დამოუკიდებლობა მოიპოვეთ უშედეგოდ ველოდით და გვიცრუებდნენ იმეც რა, ეს კალაძეები, კოლექტიური არველაძეები და ბევრი, არავის ღვაწლი არ მინდა დავამცირო, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ამ ადამიანებს თურმე არ აქვთ მარტო საფეხბურთო ამბიციები და ამგენს აქვთ იმის ამბიციები, რომ ყაველაშვილები და კიდე ესეთი ბევრი იდიოტები, რომ მონობაში ამყოფონ ქართველი ერი და ქართველი ხალხი და თურმე პოლიტიკოსობაც ნდომებიათ და რას კადრულობენ, თამაშობენ რა, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა, თქო ბურთი არის ქართველი ერი და ქართველი არის სოციალური მდგომარეობა. არ მინდა ხა მაგაჩი ჩავიძინო. ერთ რაღაცას კი აღვნიშნავ, რომ იმ მოტივაციით რო ეთამაშა გუნდს, რაც ეთამაშა მეორე ბურთის გასვლის შემდეგ, ხო, თურქებს შანსი არ დარჩებოდათ ამ თამაშის მოგების. თუმცა ორჯერ იხსნა ძელმა და რა ვიცი რა, ბურთი მრგვალია, ყველაფერი ხდება, არაფრის პოლიტიზირება არ შეიძლება მით უმეტეს სპორტის, მაგრამ აი დღეს რაც ეროვნულ ნაკრებს უნებს, ხო, ეს არის კოცების გამცდელობა იმისი, რომ პოლიტიზირება მოახდინონ ამ ახალგაზრდა კაცების და ყველაზე ცუდი ეს არის რა, ეს გვაზიანებს, ეს ძირს გვითხრის და მიუღებელია, ამიტომ მაგას უნდა მოფრთხილება. ეროვნული ნაკრებია ეს არის ერისაკუთრება, მისი მიღწევა არის ერისაკუთრება და არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის, არც კოცების, არც ნაცების და ნებისმიერმა ეს უნდა გაითავისოს და არა არკმარა რა ის სენტიმენტებისთვის, რომ კალაძე მიშვილთან ერთად ბურთს გააგორებს და მისი პროპაგანდონები გვანახებენ ამას, ეს არც მოტივაციას წევს და არც არაფერს. ყოველას კარგად ახსოვს ეროვნული ნაკრების კარში ორი გული ვინ გაიტანა და ახლა დანარჩენ ღვაწლზე თუ მიდგება ლაპარაკი, მაგის გადა გაფუჭებულს რო შევხედოთ იქეთ, ეს სხვა სივრცეში უფრო სხვანაირად აღიქმება საზოგადოება. ისთვის მე წარმატებას უსურებ ეროვნულ ნაკრებს. ძალიან კარგი ახალგაზრდები არიან, სხვანაირად მოტივირებული ხალხია, ეტყობათ, რომ ეს ადამიანები ეროვნული ნაკრების ღირსებას ისე არიცავენ რა, არ ჩამოდიან გასტროლებზე რა, ვინუშდენი რომ უნდა ითამაშო. სხვანაირი შეგრძნება იყო, მე პირადად რო უყურებდი ამ ხალხის თმედებაში, ვიტოვებ იმეც, რომ ზუსტად ესე გაგრძელდება, აი ესე გაგრძელდეს რა, არც მეტი არ იყოს თუ გინდა არც ნაკლები რა. ერის ღირსება დაცული იქნება და მე ამითი ვიამაყებ, მე პირადად ამითი სერიოზულად ვამაყობ უკვე რა. ეხლა რაც შეეხება კიდე საერთო სპორტის მიდგომებს, მე მინდა თქვა, რომ ერის ღირსებას მარტო ფეხბურთელები არ იცავენ, იცავენ მოჭიდავეები, იცავენ რაგბისტები, იცავენ სხვა სპორტის მოღვაწეები და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება მათი ღვაწლის განავლება პირიქით. შეიძლება რომ ამ ხალხთან ერთად ვიზეიმოთ ნებისმიერი წინსვლა, რაც საქართველოს ეროვნული დროშის აღზევებას მოყვება ნებისმიერ პედესტალზე. ამიტომ მივაქციოთ ამას ყურადღება, რომ არ გამოვარჩიოთ სხვები და არ დავაკნინოთ მათი ღვაწლი ვიღაცის ფონზე. ეს სახელმწიფო საზრუნავია, ეს არ არის ჩემი საზრუნავი მარტო,
ამიტომ ამისთვის უნდა შეიქმნეს ერთი გარემო და უნდა შეიქმნეს ეროვნული გარემო ამისთვის და არა რაღაც პოლიტიკური დაყოფები და ჩალიჩები, რასაც ახლა დღეს აქ ნაცებიდან და კოცებიდან ცდილობა. ახ არ ჩავალ დეტალებში ცალკეულ ფეხბურთელებთან და ცალკეულ ადამიანებთან, რასამუშაოებს ატარებს გინდა კალაძეები და გინდა ისინი რო იძახიან ჟურნალისტებთან, ესო ბინზური ესეთი რაღაცა თავში ვიზ მოუვიდა, ხა ვის უნდა გაუკვირდეს კალაძე სააკაშვილის ტრაქში უძრებოდა, მედლებს იღებდა დაუმსახურებლად ვახტანგ გორგასლის მესამე თუ მეორე ხარისხის ორდენი აქვს მიღებული სააკაშვილიდან. ეს ისეთი ორდენია, უნდა ჰქონდეს მანდამაინც სამხედრო დამსახურება და არ არის ახლა კალაძე სამხედრო დამსახურების პირი, მაგრამ მიმოიპარა ეს მედალი და აქ და რო ვისმენთ ისეთ რაღაცებს, რო აი იყენებს ამ სენტიმენტებს, ქართველი ერის სენტიმენტებს, რო აი ჩვენ პრეზიდენტს უთხარით, რო ეს მედალი მიეცა და არ მიცა, მე ვფიქრობ, რომ არასწორი მიდგომა არის ეს და არასწორი გამოყენება არის სახელმწიფო ასიგნაციების. გმირს თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს ქვეყანაში, ფეხბურთელს თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს, წარმატებას და სიხარულს თავისი ადგილი უნდა ჰქონდეს და არ უნდა გახდეს ეს პოლიტიკური რაღაცა ანგაჟირების საკითხი. აი ეს ტიმპიტაური, აი ამ მარტივი სახელმწიფოებრივი გაშლით მთავრდება და გადავდივარ მთავარ საკითხზე. მოკლედ მომაწოდეს ინფორმაცია კოცების ბუნაგიდან. ესენი ხო ბანდაა რა, ჩვეულებრივი. ხო და ნუ ძალიან ბევრი დრო შეიძლება გავიდეს. კოცებო, თქვენ მაღაზია არ ინერვიულოთ. შეიძლება გავიდეს კიდე ერთი 10 წელი და მინდა დაგამშვიდოთ, რომ მე ჩემი წყაროები ყველგან მეყოლება, რომელიც სიმართლეს გამაგებიებს თქვენგან განსხვავებით. ჩემ ერში ასე შემთხვევით გავლით არ მოსულوار, რომ მე ვიღაცას ხელი მოეკიდა და ესა ტრიბუნაზე დავესვი. არა, მოვდივარ სერიოზული გულიდან, ჩემი ერის მოვდივარ, ჩემი ქვეყნის ისტორიიდან, ჩემი ქვეყნის წარსულიდან მოვდივარ და ამბილად არ მეშინია და არ მეშლება რა. ჩემი ქვეყნის ირგვლივ მქონდეს სწორი ინფორმაცია. აი ამ ბანდამ რა, ქართულმა ოცნების დანაშაულებრივმა კრიმინალურმა ბანდამ გადაწყვიტა ჩემო კარგებო, რომ და გადაწყვიტა კი არა, უკვე ჰქონდათ ესეთი კონსილიუმი, რომ ეს მძღნერი, რომელიც ახლა დღეს ესხმება ქართულ ოცნებას, რომ ისაო მოდიო ისაო იქნება მარტო ჩვენ არ შეგვესხასო ეს მძღნერიო. ხო და ალტერნატივაო ნახოთ, ვის მონახავდნენ ახლა ალტერნატივას? დააჯინა სუსმა ტრაქფხან მოურავ, თარხან მოურავი, ის ხან შუშანიკის და ხან დავით აღმაშენებლის და ხან მაჰმადის და ხან ქრისტეს დამომავალი როა, ეს ირმაინაშვილი, მორგოშია და ეს ეგრეთ წოდებული ალტინფოს ბიჭები, ვასაძე, თეთრი რაინდი, წმინდა გიორგის რო ედარება ეს ბრიყვი. ხო და ნუ კაროჩე უნდათ რა კიდე სხვა ელემენტების შეკრება განსაკუთრებით ეროვნული მოტივებით მიც არიან განწყობილი და აი ეს დაქუჩება უნდათ რომ გადაანაწილონ და მერეო ჩვენო ცოტა ძღნერსო გაგინაწილებთო და თქვენც მოგესხმებათო ძღნერიო და სამაგეროთ აგერ მომავალ პარლამენტში თითო ადგილს მოგცემთო და იქნებით ჩვენი ძღნერებიო და როცა დაგიძახებთო ეს მთავარი ძღნერის ბუდე მიეკურებით გაფანტული ძღნერები მე ამ სივრცესო და ნუ ასე გავითამაშებთო რა, იმიტომ ახლა ნუ სხვანაირად არ გამოვაო და თუ გინდათო ასე იყოსო და ამგერ ესეც დათანხმდნენ მინდა გითხრათ. ძალიან კმაყოფილები არიან და ემზადებიან. ახლა რესურსი ფული ჩვენი იქნებაო, კოცებმა უთხეს, მაგაზე არ არისო პრობლემაო, ჩვენი პოლიცია, ჩვენი უშიშროება გახდება თქვენი სააგენტო, მოგაწოდებთ ინფორმაციებს ჩვენ შესახებო, ანუ რას გეგმავთ, რას ფიქრობთ, რას ვიაზრებთ, ამასთან შეთანხმებით გვექნებაო ერთმანეთში კომუნიკაცია და გავაკეთებთ ყველაფერს ისეო, რომ ქვეყანაში არ მოხდესო ისეთი რაღაცა, რომ ჩვენ ხელისუფლება დავკარგოთ. ახლა პირდაპირ ვინც მისმენს, მინდა ყველას უთხრა. მე არანაირ შემთხვევაში არ მივესალმები პროცესების ისეთ წასვლას, რომ მოხდეს გარკვეული ეგრეთ წოდებული არეულობითი რაღაცის გათამაშება და ხელისუფლება გადავარდეს ნაცებს. მაგრამ იმის შიშით, რომ ნაცებმა არ დაიკავონ ხელისუფლება, არ მივესალმები ხელისუფლებაში კოცების ყოფნას რა. ეს არ არის კიცის მინდა და კიცმაცულიც, არა, არანაირად არ არის ეს რა. ქართველი ერი იმსახურებს იმას, რომ თავისი მმართველობა ამ გენისგან გამორჩეული ყავდეს პოლიტიკურ უმრავლესობაში.
და თუ ქართველი ერი არ იმსახურებს იმას, რომ რაცებზე და კოცებზე მეტი არ იყოს, ხო? მაშინ აღარ ყოფილა ჩვენი საშველი ბიძია და მე გეუბნებით ნებისმიერ თქვენგანს, რომ ჩვენ შეგვიძლია გვყავდეს კოცებზე და ნაცებზე მეტი ღირსეული ადამიანები ირგვლივ და ჩვენ მართველობაში დავინიშნოთ ხალხი. ხო და ნუ დახვალთ იმის დონეზე, რასაც ახლა ესენი პროპაგანდის სუნით გაუშვებენ საზოგადოებაში, რომ აბა მეტი არჩევანი არ არის, ეს ნარატივი რო აქვს რა, უშიშროებს. აბა მეტი არჩევანი არ არის და ჰარა, აბა ხო მეტი არ არის და ანის უნდა ქნა და ანის უნდა ქნა. ამ ანის უნდა ქნაში და ამ ანის უნდა ვისაც უნდა უქნაში, ესენი იმორჯვებან ყოველთვის. ჯერ ჩაგაგდებენ დილემურ გარემოში, არ გაძლევენ არჩევნის უფლებას, გართმევენ კლასიკურად რა. აი წინასწარ შეთანხმებული ფორმულები რო აქვს უშიშროებაში, არც იქეთ რო არ უნდა იყო და არც ეკეთ რო არ უნდა იყო. აქეთ რო ჯონდი ბაღათურიას დაგისვამენ, იქეთ რო იმას დაგისვამენ, რა ქვია, შალვანათელაშვილს დაგისვამენ, აქეთ იმას დაგისვამენ კიდე ლევანა ჩაჩუას დაგისვამენ და მერე სიმართლეს რო იტყვი რაღაცაზე, აუ შენ ყველას აგინებ და მაშინ ვინ მოვა და მაშინ ვინ. აბა მიდი და დაიწყე, მოდი ასე ვილაბარაკოთ რა. აბა მიდი და დაიწყე შენ ერთმა უბრალო პატიოსანმა კაცმა პოლიტიკური აქტივობა, ცადე პოლიტიკური პარტიის გაკეთება, ცადე საზოგადოების მოკრება, ცადე სამოქალაქო გამოსვლები. ეგრევე ვიღაცას დაიწყება შენი დედით, მამით, ძმით, ახლობლით და შეიძლება დაამთავრო ციხით, გლანის ციხით, შეიძლება დაამთავრო ქსანის ციხით. თუ ამათთან არ გადი რაღაცა ანგარიში, ან და ყველაზე მცირე, ახლა მე გულახდილად გეწვით რა. მე მქონდა არასამთავრო და დღემდე მაგ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ვიყავ, რომელიც არ ფინანსდებოდა არასდროს არავისგან რა. ჩემო კარგებო, არასდროს არავისგან, ნებისმიერ დროს, ნებისმიერ დროს დღემდე გამჭირვალეთ. 2016 წელს გამომიშვეს, 17 წელს შევქმენი ორგანიზაცია და დღემდე არის ის. აქამდე 17, 18, 19 წელი მოღვაწეობდი საქართველოში როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელიც კონტროლს უკეთებდა შეერაღებული ძალების, პოლიციის, უშიშროების დანაყოფებს. სამოქალაქო კონტროლზე მაქ ლაპარაკი რა. რაც საჯარო იყო და რაც დამალული იყო, ისედაც დამალულია საზოგადოებისთვის, არა მარტო ჩემთვის. ახლა მქონდა რაღაცა ინფორმაცია ამათი უსინთლესობების შესახებ და ამას ვაჯაროებდი, ვასაჯაროებდი. ეს არ არის საიდუმლო ინფორმაციის გარჩელება, როდესაც უშიშროების მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, იქ პოლიციის ხელმძღვანელი და რაღაცა წამყვანი პირები რო რაღაცა ჩათლახობენ და იპარავენ, ეს არ არის საიდუმლო ინფორმაცია. ამიტომ საზოგადოებას ნურსად ნუ მოატყულებს და ნუ შეეცდება საზოგადოების მოტყუებას, რომ ვიღაცა რაღაცას ცუდად ცდილობდა. თუ ვიღაცა რაღაცას ცუდად ცდილობდა, ამისთვის არსებობს შესაბამისი მუხლები სისხლის სამართალში და კოცებს დამიჯერეთ რა. ეგ არეშლებოდა ვინმესთვის კვანტი დაედოთ და სამართლებრივად ნებისმიერს გამოუთხრიდნენ ძირს, მაგრამ მაგის მოტივი მე როგორც პროფესიონალს არასდროს არ მიმიცი და როგორც პატრიოტს კიდე ამავდროულად რა, ჩემი ქვეყნის. მე რაც არ უნდა პოლიტიკურ ძალებზე ვიყო გაღიზიანებული და მიმაჩნდეს ისინი მოღალატეობრივად, მე ანალოგიური ღალატით ჩემი სამშობლოს წინაშე არ უპასუხებ არც ერთ პოლიტიკურ ელემენტს. ეს ყოველთვის ცნობილი იყო, ყოველთვის დეკლარირებული მქონდა და ასე მივიდიოდი ჩემი მთელი ცხოვრება. ამათ რა შეეხება რა, კოცებს და ნაცებს რა, დღეს აღებული აქვს რაღაცა საოცარი მიმართულება, საოცარი კურსი, საოცარი გეზი, ამას ქვია გზა არსაიტკენ. მაგრამ გზა მცდელობისა ბიძინას ქონების გადასარჩენად. ამიტომ რა გითხრათ რა, ძალიან ბევრი თოჯინა, მათ შორის თოჯინები სხვადასხვა სტატუსებით. იქნებიან ესენი პიანისტები, ოპერმაისტერები, თეატრალები თუ ასე შემდეგ, ექიმები და ასე შემდეგ, ხო? რიგში დგანან, ძალიან დიდ რუხ რიგში დგანან წაკუზულები, ასე თავი ბიძინა ივანიშვილის უკანალში. და ამ ადამიანებს, რაც ყოფილა, რაც გაუკეთებიათ, არ შეიძლება რამე ფასი კონდეთ. გარდა იმისა, რომ ისინი არიან ბიძინა ივანიშვილის ნაყიდი თოჯინები. ეს კაცი აგროვებს საქართველოს თოჯინების თეატრს. არ შევარ ახლა მე სხვადასხვა ბელეტრისტულ გამონათქვევებში, ხვალ რომ ბიძინას დაჭირდეს, პოლიქრონიონის სიტუაციაა რა, და თქვას რომ იცით რა, შავი არის თეთრი და თეთრი არის შავი, ყველა გამოვადა იტყვის, რომ ეს არის შეუდარებელი აქსიომა. ასეთ მდგომარეობაში მოგვიხდა ცხოვრება რა. ილუზიური ფანტომების შექმნა ხდება ამათ აქ ძალიან დიდი რესურსები,
შეუძლიათ მაქსიმალურად იყიდონ მატერიები. მაგრამ როგორ გითხრათ, ახლა ბერკეტად გამოყენება საქართველოს ისტორიის, კულტურის იქნება ეს ჩვენი ჰაგიოგრაფიული ლიტერატურის შეძენა გაფანტულის სხვადასხვა სოფლიოს წერტილებში და ჩამოტანა და შემოსვა ეროვნული პატრიოტიკაციის მანტიით, ეს არასაკმარისია იმისთვის, რომ შენ ერთს დაუმტკიცო ერთგულება და პატრიოტიზმი, როდესაც შენ მთელი 12 წლის განმავლობაში აკეთებს საშინელებებს და როდესაც შენ გამღატაკებელი ხარ შენ ერის და ენიერის და გამნიავებელი, მარტო ყველაფერს რო თავი დავანებოთ, რაც ამათმა ჩაიდინეს ოქროს საბადოს გამო და მოსპეს უნიკალური ძეგლი ქართული კულტურისა, კარგად იცით ხო, სადაც და რაც მოხდა, დეტალებს რო არ გავყვე იქეთ, ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ხელი ადევს საქართველოს განს, საქართველოს ბუნებრივ წიაღისეულს, სხვადასხვა ქვეყნებისა და ბიძინა ივანიშვილი არის მედიატორი ამ ქონების გამნიავებელი. წერტილი სხვა საქართველოსში არაფერი არ ხდება. მე პასუხს გავცემ, ფეხბურთს უყურეო, კი უყურე და თავშივე ვთქვი ჩემი მოკლე შეფასება. შეგიძლიათ თავიდანვე უყურო მე ამ ვიდეო ლაივის ჩანაწერს და მიხვდები რაშიც არის საქმე, ჩემო კარო, თუ ჩემი აზრი გაინტერესებს, ჩემი აზრი გამოხატე ძალიან მოკლე. როგორც რიგითმა ქართველმა, რიგითმა მაყურებელმა, მე სხვა ამბიციები არ გამაჩნია. ხო და რაც შეეხება ამერთობას, ამერთობის მიზანი მორგოშიების, წმინდა გიორგის თავგასაღებული ვასაძის, ამ თარხანმოურავის, ალბათ დაწერენ მალე, რა თქმა უნდა, ახლა როგორ შეიძლება ამაზე ირონიით ილაპარაკო, მაგრამ რეალობა ხო მოგვცეს რა, ინაშვილმა და თარხანმოურავმა ხო გამოხატა თავისი თავი ხატებზე და ის ალბათ უახლოეს მომავალში ბრჭყალებში დაწერენ რაღაცას და გამოიხატება ამ ხატებზე წმინდა გიორგად თავგასაღებული თეთრი მხედარი ლევანა ვასაძე მილიონერი, გამოიხატება ირმა ინაშვილი და თარხანმოურავი, კოპიოკოლეს გაუკეთებენ, მო ასე კოპიოს გააკეთებენ და კადო ამათი ხატები დაწერილია უკვე ეხალა. ჩააჭობენ შიგნით ბოულინგა მორგოშიას და ეს ალტიმფოს ბიჭები და ეს და მიეწერება, რომ ესენი არიან წმინდა აღმსარებლები, წმინდა ქოცები და ბიძინა ივანიშვილი მაცხოვარის როლში განმადიდებელი, გამბრწყინებული გუშველის და გადაგვარჩენს და ამ ერს ჩვენსას ქართველერს სამწყსოს გამოსახავენ ხატებზე და იქნება ხატკმნილი ადამიანი და ამ დროს რა ვიცი, ქრისტიანებო, ქართველებო, მართლმადიდებლებო, გვეუბნება ჩვენ მცნება უფლის 10 მცნებიდან, რომ არაქმენ თავი შენისა კერპი, არცა ყოვლადვე მსგავსი. აი ასეთი არის ქრისტიანული მორალი. და მარტო არა ქრისტიანული მორალი, გულახდილად გეტყვით, ჩვენ მუსულმან ძმებთან, ჩვენ სხვადასხვა რელიგიის და კონფესიის წარმომადგენლებთან, რომლებიც არიან საქართველოს მოქალაქეები, კიდევ ერთხელ ვიტყვი, მათი მორალი იყავი ვინც გინდა, მაგრამ აკეთე ამ დედამიწაზე სიკეთე. ეს მორალი არსად არ იკარგება და ყველა რელიგიაში, ჩემო საქართველოს მოქალაქეებო, ჩემო საყვარელო ადამიანებო, არსად არ არის შექმნა კერპი და ემსახურო მას ყველანაირი ადამიანური მორალის და სინდისის გარეშე. ესენი ითხოვენ. იყო ქოცი, ამას ჭირდება მხოლოდ ერთი ქვეტექსტი: შეგეძლოს ყველაფერზე ხელის მოწერა. აი ასეთი დაჯგუფება, ასეთი სისაზიზღრე მივიღეთ, ეს შეკრება მე როგორც მაცნობეს ამათი ბუნაგიდან, ქოცების ოფისიდან მოხდა. აუცილებელად ეს ჩატარებული თემა არის და იქ იყო საუბარი რაზე, რომ აი თუ რაღაცა უთანხმოებები გვექნება ერთმანეთში, დავალაგებთ ამ უთანხმოებებს, ოღონდ შემოუერთდით ამ მოღალატეობრივ ჯგუფს და დაიწყებენ დესტრუქციების მოწყობას უახლოეს მომავალში. აი ეს გაერთიანებული გნიდები, მორგოშიები, ტრაკფხანმოურავინაშვილები და ეს ლევანა ვასაძეები დაიწყებენ დესტრუქციის მოწყობას ეროვნული ფრონტის სახელით. ანუ ეროვნული მოტივების მქონე ადამიანების სახელით. მათი მიზანი არის ეს, გამოიყენონ ეროვნული შალგა და ამ კოლგის ქვეშ დედაუტირონ ყველანაირ ეროვნულს, ყველანაირ ღირსეულს, ყველანაირ პატრიოტულს და აფილირდეს მათთან ეროვნული ინტერესები, ნაციონალური ინტერესები და სამაგეროდ მოხდეს აი ამ ეგრეთ წოდებული ზიზღის, აგრესიის, უკმაყოფილების გადატანა ქართული ოცნებიდან ამ შვალედურ პირებზე. ახლა მე გეუბნები თქვენ ნებისმიერს,
ეს გუიშველი ის ესეთი დადგმული სცენარი ჩვენ გამოგვიყვანს მდგომარეობიდან, აი ნებისმიერ თქვენგანს ვეუბნები. არ გავაგრძელებ რა მე ამ ბლოგის განხილვას ძალიან დიდი ხანი, უბრალოდ მე ნებისმიერს მე გამოსავალს გეკითხებით. ვინც ადგება, ვინც დადგება, ვინც უშიშროების მიერ დაფინანსებულ ამ დაჯგუფებას და უწყებს ლაიქების გაკეთებას ინტერნეტით. დაიწყებს მათი დესტრუქციის ყურებას, გაზიარებას, თავისი აზრის დაფიქსირებას. ძალიან ბლომად იქნება. ძალიან ბლომად იქნება. ეს ჩვენ გუშველის გამოგვიყვანს ეს ჩვენ მდგომარეობიდან. ეს ჩვენ მოგცემს რამე იმის უნარს, რომ ჩვენ ქართველებს ქონდეს იმის უნარი, წინ წავიდეთ დღევანდელ რეალობაში 21 საუკუნის ამ ტეკატაში? არ მოგცემს. ეს წაგვიყვანს ისევ იმ ზღაპარში, რაც ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში გვტოვებს უკან. და აი ამ დაწინაურებულ კასტას, როგორც იყო ფეოდალურ ხანაში, ისევ და ისევ გაუძლიერებს თავის პოზიციებს. დამთავრდა. ჩვენ შევხედავთ ბორგოშიას ერთი მზარეული შეიცვლება მეორე მზარეულით, კაი დიეტა რო გააკეთოს. მის დარბაზში რაღაცა ტრენაჟორი შეიცვლება, უკეთესი ტრენაჟორი, დილას რო უკეთესად ირბინოს. და ნუ ერთი კოსტუმის მაგივრად, ზურადღირებული კოსტუმის მაგივრად ჩაიცვამს მეორე ზურადღირებულ კოსტუმს და იტყვის, რომ ეროვნული ბიჭი არის. არა და ჩვეულებრივ მეწრაკეები არიან ეს ნაბოზურები რა. ვასაძე თავის ქონებას გაზრდის, ერთი მუხის მაგიდიდან გადაჯდება მეორე მუხის დრესკოდულ მაგიდაში, სადაც უფრო ბრუტალური სახით ვისკით სავსე რაღაცა ისედება ჭიქა, რომელი ჩვეულებრივმა ქართველმა რო იყიდოს, ეთყობა მთელი თავის ცხოვრება უნდა იმუშაოს და დაინტერესდება საზოგადოება მისი თუქსუსების ამ ზურადღირებულ ბოკალში რა ზომის ყინულ-ყინული ჩააგდოს. ჩვენ მივიღებთ ამას და დადგება იქიდან და ილაპარაკებს ბიძინა ივანიშვილზე, ნაციონალურ მოძრაობაზე და აუ რა კარგად ლავა როგორც ამერე გვეტყვის რომ წიგნი გამოუშვა პოეზიური. აი საწავალ ჩვენ და რა იქნება კონცერტის ბოლო. ბიძინა ივანიშვილის თეატრიდან, თოჯინების თეატრიდან. არ გაებათ ამ თეატრში. არ გაებათ ამ თეატრში. ტომარაძეები, აი ესეთი როჟები, რომლებიც გარიგებული იმასთან საპატრიარქოსთან ჩუმად დაძრუებოდნენ იქ რაღაცა ურთიერთობებისთვის. გულახდილად გეტყვით რა, ეს ადამიანები ამათმა დაკარგეს, გამოყენებ ვადა გასულიტებები არიან ეგეთი. აი ამათი ესე როგორ იქნება, იცი? ლობიოს რო გააკეთებენ და მარილს მომაყრიან ზევიდან, აი ესეთი როჟები თუ სადმე დაჭirdებათ კი, მაგრამ მაგაც ძალა აღარა აქვს უკვე. ყველამ ნახა ესენი კოვიდის დროს გამოიხოცეს უკანალში მილიონები რო გააკეთეს და ჩაულებრივ აი ესეთი თამაშების ნახველები გავხდ, მომსწრე გავხდები ჩვენ. ესეთი აპოკალიპტური სიტუაცია დაუდგა საქართველოს. და აქედან ის მოღალატეები კიდე ნაცები ქვეყნის გარეთ, ქვეყნიში ტრაკი აღარა აქვს, ქვეყნის გარეთ რასაც გააფუჭებენ ქვეყნის და ერის წინააღმდეგ, უნდა იცოდეთ, რომ ამდენმა ემიგრანტმა, ამდენმა სამშობლო მიტოვებულმა ადამიანმა, რომელიც სხვადასხვა მოტივებით გახდით ემიგრანტი, თუ რამე დაზიანდება ქვეყანასთან მიმართებაში, ეს არ იქნება მარტო კოცების დამსახურება, ეს იქნება ტრივიალური ნაცების დამსახურება, რომლებსაც აქვთ იმის მცდელობა დაიკავონ ხელისუფლება ვაჭრობით სხვადასხვა სახელმწიფოებთან, რომ მერე შემდეგ მათთვის და მათი მოქალაქეებისთვის უკეთესი იყოს ჩვენი გეოპოლიტიკური ზონის გამოყენება. საქართველოში ქართველი კაცის გარდა არც კანონს, არც ძალაუფლებას არავინ არ უნაფლობდეს. ეს არის სახელმწიფოებრივი არსის მთავარი ანტონიმი. როგორ შეიძლება, რომ ვიღაცას კონდეს, ვიღაცამ გმართოს, ვიღაცის იმედი გაგაჩნდეს, რომ გადაგარჩენს? რომელი სახელმწიფო გიშველის, თურქეთი გიშველის, რუსეთი გიშველის, სომხეთი გიშველის? აგერ ერთ პატარა ფაქტს გამოვეხმაურები, მოღალატე სომხები, მაგათ დედაშევეც მე სომეხი და წესიერი ძალიან იშვიათად მინახია მე რა. მე არ ვიტყვი რომ არ არის. არის, მაგრამ ძალიან იშვიათად რა. და ნუ რავინ დამაბრალებს სომხების სიძულვილს, ორი სომეხი რო ერთმანეთს კლავდა, ის ერთი სომეხი ჩემი გადარჩენილი იყო თვითმკვლელობისგან ჯარში. და დოკუმენტები დებს და ნებისმიერ შეგიძლიათ გნახოთ. სომხების სიძულვილი კი არა მაქვს, ჩემი ერის სიყვარული მაქვს. სომხეთის სახელმწიფო, აგერ გუშინ თუ გუშინ წინ რა, გამოდის და რასაკეთებს იცით? აფხაზეთის ნაკრებს იღებს ქვეყანაში
და საკალათბურთო მატჩს ატარებს. მე ახლა არ შევალ იმის განხილვაში, როგორი მატჩია და რა ხარისხის არის და რანაირად არის. ზოგადად როგორც ადამიანი თუ ვინმე წავა და კალათბურთს ითამაშებს, ამის საწინააღმდეგო ნამდვილად არაფერი არ მაქვს, მაგრამ აქ რაღაცა სახელმწიფოებრივი დანიშნულება და ინტერესი და იდეა ჩადოს ამაში. მე მიმაჩნია, რომ ეს არის მტრობა. ისტორიული მტრობა საქართველოს წინააღმდეგ სომხებიდან, პროჭი სომხებიდან, რა. ხო და ამაზე სად უყურებ რეაქციას? აბა გაიხედე მარჯვნივ, გაიხედე მარცხნივ, ზევით, ქვევით. სად ახარ? საქართველოს ხელისუფლება თქვენ დედას შევეცი, თქვენსას. სად არის ნოტა გამზადებული სომხეთის საელჩოსთან? სომხებმა, მაგ დედამოტყნულებმა, ელემენტარული გაეროში, აფხაზეთში, ქართველი და ცხინვალში ქართველი ტოლვილების დაბრუნებაზე საწინააღმდეგოდ რო აწიეს ხელი, მივედით იქ და აქცია გაუკეთეთ. და სომხეთის სამხედრო ატაშე თვითონ იყო გამოვარდნილი იქ და განავალზე სკდებოდა, მაგრამ ვერ ქუჭამდა, ვერავე დავახოდრეთ მუშტი წინ და დისტრაკი მოუტყანით მაგათ საელჩოსთან. და იმის მერე იყო, რომ მაგათმა ვეღარ შეძლეს გაეროში ჩვენი ტოლვილების წინააღმდეგ მიეცა ხმა. სამაგიეროდ რა გააკეთეს? გააკეთეს ის, რომ წამოვედით და გამოყარეს ჩვენი ქვეყნიდან და იძულებული გაგხვადეს, რომ დაგვეტოვებია ჩვენი სამშობლო. სომხებმა ამით ისარგებლეს. გამტრაკებელი არ არის, ბიჭო, ქვეყანაში დარჩენილი, რომ სომხების საელჩოსთან ვინმე მივიდეს და ამის გულისთვის სამართლებრივად, დემოკრატიულად პროტესტი გამოუხატოს გამოვლენის თავისუფლების ფარგლებს, თუ რა, მე არა არსად არ ვითხოვ ნებისმიერა დესტრუქციულ მოქმედებებს, რა, მაგრამ ქართველი კაცი რო ხარ, ღირსება რო გაგაჩნია ამის დედაშევეცი, რა უნდა გაგაჩერო? სახში არ მიხვიდე და არ მიაფურთხო სომხების საელჩოს ამის გულისთვის. მინიმუმ ეს უნდა გააკეთო. არა, ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ ქოცება არ მოგწე შენ მაგის უფლება და აბა მიდი და გაბედე, თუ რა იმჩიხიდან გამოხვალ, თუ რა პოლიციის მანქანაში ჩაქსვამე. და ისე კი არ გაგისწორდებიან, როგორც მე გამისწორდნენ. არამედ შეიძლება ნახევრად ისახე მოგაჭრა. და მე ლამისვალი ამომთხარეს. ხო და რა მინდა, იცი რომ ვთქვა, მე მინდა აქედან მკითხო საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ მოღალატეთა ფეხს, ხელიც არ ახარ. უფრო სხვა ორგანოს დავასახელებდი, მაგრამ ბევრი ახლა ვინც მიყურებს, მიხვდება, არ მინდა რა. ბოლომდე წავიბილწო დღეს ენა. კი ხართ ისე ღირსი, რომ წავიბილწო თქვენთან მიმართებაში, თქვენი დედამოტყა. სად ახართ, ბიჭო? სინდის ნამუსი სად გაგაჩნიათ? ელჩი გამოიწვიეთ. ნოტა გაუგზავნეთ, მიეცით სომხების ელჩს, აქ ნოტა დაიბარეთ და ნოტა გადაეცით ამის გულისთვის. რომელი აფხაზეთის სახელმწიფო? რეალობაში თქვენ აფხაზებთან ცხინვალში თუნდაც ოსებთან ურთიერთობის დალაგებით კი არ ახართ დაინტერესებული. თქვენ ახართ ახალი სავაჭრო გზების გახსნით, რომ ბიძინა ივანიშვილმა თავისუფლად იუვაჭროს ამ გეოპოლიტიკურ ზოლში. მე აღადგენთ პატარა ხანში აგერ მატარებელს და გახსნით და იტყვით, რომ ნუ რა ქნათ ჩვენი აფხაზი ძმები, სინამდვილეში ამით კი არ ახართ დაინტერესებული. თქვენ ხართ დაინტერესებული იმით, რომ იშოვოთ მეტი ფული. დამთავრდა, თქვენ მეტი არაფერი არ გაინტერესებთ. დამთავრდა. თორა გულახდილად გეტყვი, რატო უნდა მიდიოდეს აფხაზი სომხეთში კალათბურთის ათამაშო? თუ ამნაირი ტრაგიანები ხართ, თქვენი დედაშევე თბილისში ჩამოვიდნენ. ოსის თბილისში ჩამოვიდეს და აფხაზის თბილისში სომეხმა დედამოტყულმა მე რა უნდა გამირკვიოს იმასთან, ჩემ აფხაზ ძმასთან და ჩემ ოს ძმასთან სალაპარაკო? როდის მე იყო სომეხი ურთიერთობაში მყავდა მე გამრკვევად? სამხურ სახელმწიფოს გულისხმობ თუ არა იმ ადამიანებთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, ვინც ნაციონალობით სომეხია და მოქალაქეობრივით ქართველი და ამდენი ხანი ცხოვრობს და ჩვენს მხარეს იყო ყოველთვის და ჩვენთვის გულისთვის სიხური და უმრავლეს შემთხვევაში, მაგრამ ხომ იყო ესეთი გამონაკლისებიც, კაცო? და იმაცულებთან, ვინც გარდაცვლილია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის, 100 წელი პრეტენზია არ გამაჩნია. ღმერთმა მაპატიოს, თუ ესენი ცუდად იგებენ რამეს. წყდება გული, მაგრამ ეიზულებული ვარ მე ეს განცხადება გავაკეთო, იმიტომ რომ სომხეთის სახელმწიფო აკეთებს ამას. სომხები აკეთებს ამას. და არ მინდა გავიხსენო კიდე აფხაზეთში ბაგრამიანის ბატალიონი რას აკეთებდა ჩვენი ერის წინააღმდეგ. თქვენს დედას შევეცი. აი ბაგრამიანის ჯიში სომხებო. კონკრეტულად ვაცხადებ, აქედან ვაცხადებ, რომ თუ საქართველოს ხელისუფლება ტრაქს არ აწევს და ამ ფაქტს არ მისცემს სერიოზულ პოლიტიკურ შეფასებას სომხების მოღალატეობრივი
ქმედების წინააღმდეგ მე იძულებული გავხდები დაველაპარაკო საქართველოსი ერთეულობით შემორჩენილ ადამიანებს რა და ამ საქციელის გულისთვის სომხებს მივცე თავისი პასუხი სომხეთის საელჩოსთან როგორც მიგვიცია და როგორც წესი გვაქვს და როგორც გვახასიათებს ქართველებს ამის გაკეთება ჩვენ არასდროს არ ვყოფილვართ თურქების წინააღმდეგ და სომხების მოღალატეობრივი ოკუპაციის წინააღმდეგ რაც ქონდათ ძლობა თუ რა სომხები სულ ჩვენ პროტექტორატში იყვნენ და სულ ჩვენი საშველები იყვნენ ეს დედამოწმულები დაწყებული დავითიდან დამთავრებული ამდენა როცა გვიჭირდა მოდიოდნენ და ზურგშიდან ასგვირთყამდნენ რა ის ერთეული ადამიანები საქართველოსიც და სხვაგანაც რა ზათვართ რომ ამ ქმედებას გავცეთ თავისი პასუხი თუ საქართველოს ეგრეთ წოდებული თიხის ფეხებზე მდგარი სახელმწიფო ხელში ჩაგდებული ნაბოზვარი კოცები აი ამ ყველაფერს ინსტიტუციონალურად არ უპასუხებენ რა სხვა გზა არ დარჩება მაშინ ეს გაკეთდეს ახლა რა შეეხება ჩემო კარგებო სხვა პროცესებთან მიმართებაში მე ჯერჯერობით თავ შევიკავე ფილაპარაკო კოცები გადასული არიან მოლაპარაკების სტადიაზე მაგათ აქვთ მცდელობა ისი რომ დაილაპარაკონ გარიგება მოახდინონ რა როგორც ვაჭრებს ახასიათებთ რა აი ბაზარში რომ მიდიხართ რა აი ქუთაისლებს შევენები კეჩის ბაზარზე რო წასულხარ და რაღაცა გინდა რაღაცაზე ფასი დაგიკლონ ან დეზერტილების ბაზარზე თბილისელი კაცი რო გავა და რაღაცა შეეცდება იყიდოს და ვაჭრობა აქვს რა გაცხოვალებული ვაჭრობა აქვს რა როგორც ჩვეული წესია აი ჩვეულებათა წესია რა აი ესეთი ცდელობა აქვს და ლაგონ ურთიერთობები ქვეყნის გარეთ რომ რაღაცნაირად ამ წნევა მათთან მიმართებაში დაიწიოს არ დაიწევს გამორიცხულია რომ დაიწიოს საქართველოსი გეოპოლიტიკური კურსი უნდა შეიცვალოს რომ ქართული ოცნება ხელისუფლებაში დარჩეს სოფლიო უნდა შეიცვალოს თქვენი ყვებო აიცით რას გეტყვით ერთ რაღაცას გეტყვით მაგას მნიშვნელობა არ აქვს ევროპარლამენტში ვინ მოვა ვინ წავა ამერიკის ხელისუფლებაში ვინ მოვა ვინ წავა თქვენ გადაბერდით ხელისუფლებისთვის თქვენ იმ დონეზე დარჩენილი ხართ აი ესეთ უნიჭო ცნობიერებაში თქვენ კოცები რა წარმოუდგენელია რამე მგიშველოთ და ვინმე მგიშველოთ ან ვინმე შეიძლება მგიშველოთ ამ საგარეო ოქტაგონზე ეს გამორიცხულია თქვენ უნდა შეიცვალოთ ეს გადაწყვეტილება თქვენს გარეშე დამოუკიდებლად მიღებულია იმიტომ რომ არც ერთი ნორმალური სახელმწიფო ევროპული სახელმწიფო ამერიკაში თუ გინდა ამ პროტექტორატის ქვეშ ვინც იმყოფება მაგათგან ხო არავინ არ დაგელაპარაკება თქვენ თუ თქვენ ხელისუფლებაში დარჩით ამიტომ თქვენ ეს კარგად იცით და რა თქმა უნდა ეს სიმძიმე თუ თქვენ რა თქმა უნდა თქვენი ბატონის ეკონომიკური რესურსები არ გადაალაგეთ საჭირო მიმართულებით თქვენ მოგიწევთ ძალიან სერიოზული ტყავის გაძრობა თქვენ პატრონს მოუწევს შეიძლება მილიარდელი ხო მილიონერიც აღარ დარჩეს დარჩება მარტო საქართველო და აჯანყებული ადამიანები ეს მაგას არ აწყობს ივანიშვილის პოლიტიკური მიზანი არ არის დაკარგოს თავისი ქონება და დარჩეს აჯანყებული ადამიანების პირისპირ და განისაცადოს თავისი ბედის ჩაუშესკუზაცია ესეთი რაღაცა მაგას არ უნდა და მითუმეტეს 1000 სახელმწიფოს ბერკეტი ჩვენი ქვეყნის შიგნით არსებული მის წინააღმდეგ ძალიან ბევრ წაგებაში واردება ტიპი და არითმეტიკულად ეს გათვლა დაყენებულია მაგას აჭირდება უმაღლესი მათემატიკა ეს არის ძალიან უდაბლესი პროცესების განლაგება და ეს გადათვლილია გაგაივანიშვილს და ესეთი რაღაცა არ აწყობს ამიტომ ის ეცებს გამოსავალს ეხა მე ამ წუთას გულახდილად გეტყვით საქართველოსში რო ყოფილიყავი ან მან ამ პროცესამდე თუ მოვახცევდი არ ამგონია ნაღდი გითხრათ იმიტომ გამასაღებდნენ იდეალურ შემთხვევაში იქნებოდი ციხეში უარეს შემთხვევაში ესენი მე მომკლავდნენ იმიტომ რომ 5 წლით ადრე დაახლოებით რაღაცა შეიძლება აკლდეს 17 დღე რაც პოლიტიკური ემიგრანტი გავხდი და დევნილი გავხდი 5 წლით ადრე კოცებმა დაინახეს ჩემში საფრთხე და 5 წლით ადრე შეეცადნენ ჩემ მოსპობას თავდასხმით
პოლიტიკური თავდასხმა. ხა 5 წლის მერე ნაცებთან პურს რო ჭამდნენ, სვამდნენ, ღეროდნენ სუფრაზე, ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვა, გული გაუფოს თანამამო, ხო? ამას სხვა კი არ აკეთებდა, ამას საპარლამენტო უმრავლესობის ხევანდელი სახი აკეთებდა. აი ეს ნაბოზვარი რო გამოდის ყოფილი პროკურორი ნაცების დინარაძე. ხო 5 წლით ადრე დამიგეს მახე. თქვენ ბიჭო აი ბევრი რომ მეუბნები რა, მეუბნება რომ რატო გახდი პოლიტიკური ემიგრანტი. თქვენ სახელმწიფო რო ჩაგიჯდება თავისი რესურსი, თავისი სუსი, თავისი პოლიციი. შე ერთი კაცი მოერევი სახელმწიფოს? ერთი კაცი მო, ერთი დღე წარმოგედგინათ ნებისმიერს თავი ჩემ ადგილზე სუსის პოლიციის უშიშროების ჯარში მყოფი ნაბოზრების წინააღმდეგ, რომელსაც დაკარგული აქვს სახე და გადმოსულია უკვე ქუჩაში იზინა ივანიშვილის დასაცავად. და ესენი გადასული იყვნენ უკვე ჩემი ოჯახის გაუბედურებასაც. და მე ვიყავი ერთი ადამიანი, რამოდენიმე თანამოაზრესთან ერთად, რომელიც აი ამ ადგმნიდით პრობლემებს. და ესენი გამახარებდნენ მე და მიმიშვებდნენ ამ დღემდე. თორე ამ დღემდე რომ ისულიყავი, ამათ ეკნებოდა აბსოლუტურად სხვა დიალოგი ჩემთან. აბსოლუტურად სხვა დიალოგი. მე ამათთან დიალოგის დონემდე არასოდეს არ მივდიოდი. ესენი დღეს იმ დონეზე არიან დაცემული. ყველა ადამიანს უჯდებიან, ელაპარაკებიან, ოღონ რაღაცის რესურსი იყოს, რომ დღეს ამათმა დაიკავონ გარკვეული ნიშა საქართველოს ხელისუფლებაში და ნაციონალურ მოძრაობას წაართვან უმრავლესობა. მოტივი რა არის ამ ყველაფრის? თვით გადარჩენის მცდელობა. ამათ უნდათ საკუთარი თავის გადარჩენა. გადარჩენაზე მუშაობენ ესენი. როგორ გადარჩნენ? ახლა თქვენ განსაზღვრეთ, ჩემო კარგო ადამიანებო, თქვენ მიხვდით, თქვენ თვითონ გქონდეთ უნარი იმისი, რომ და გამოტანოთ რა თქმა უნდა დასკვნა, რაზე წავა ქართული ოცნება და ვისზე წავა და ვის ნახ მორგოშიას ნახავს კი არა, მორგოშიას უკანალში თავშეყობს. ფულს მისცემს კი არა, ფულში დაბანს. მორგოშიას დონეზე დავა კი არა, ჭიანჭველის დონეზე დავა, თუ დაჭირდება. ყველაფერს იკადრებს. ნიშბი ის რასკლადი მონახოს, როგორც კარტოჟნიკების დროს მისთვის იქნება სასარგებლო. ამას ვლაპარაკობ მე. პირველად გნახეთ თქვენ. ხო, აი ესეთი რაღაცა. პირველად უნახე. შეხედავთ და დააკვირდებით და მიხვდებით ვინ ვინ არის და როგორ არის. მე აქ არ ვლაპარაკობ ჩემს ოჯახურ სიტუაციაზე, არც მჭირდება ვილაპარაკო. მე საუბარი მაქვს გარემოზე და იმ სიტუაციაზე, რა ვითარებაშიც დღეს ერი და ხალხი ცხოვრობს. ხო, ამიტომ ჩემო ოქროებო, ყურადღება მიაქციეთ რა ამათ ჩადენილ საქციელს, ამათ ქმედებებს, ამათ დამოკიდებულებას. რავი, ჩემი სურვილი არის ყოველთვის ესე ვიყავი და ესე ვიქნები, რომ ბევრი სიმართლე მოუტანო ჩემს და ჩემ ხალხს და რისი თქმის საშუალებას არ მომცეს ჩემ სამშობლოში, რისი კეთების საშუალებას არასდროს არ ყოფილვა ისე, რომ მარტო მელაბარაკა რა. აი ბევრი რო ამბობს ახლა ეს პროპაგანდონების მთელი არმია, რომ აუ შენ მარტო ლაპარაკო რა, მაშინ სად იყავით თქვენ ვაშკაცებო? ათეულობით კი რა, ალბათ 100-ზე მეტი აქციის ორგანიზატორი ვარ და უფრო მეტის რა თქმა უნდა მონაწილე, ხო? ამათ ცოლებს რო ტენიდნენ იმაში, რა ქვია, სამინისტროებში, ხან ლაპტოპ კომპანიებში, ხან იმაში, ხან თავრობის ახთან, ხან პარლამენტთან, ხან ამათ სახლებთან რო ვაწყობდი აქციებს, მაშინ აი გულახდილად გეკითხებით რა, არ ვიცოდი ოღონ არ თქვათ რა ადამიანებმა, რომლებიც იმას ისეთ შეკითხვას სვამთ, რომ აი მაშინ სად იყავით? თქვენ ყველამ ყველაფერი კარგად იცოდით და ყველამ ყველაფერი კარგად იცით, ვინც ასე მოტივირებულად ცდილობთ რა საბოტირებას სიმართლის რა. მაშინ სად იყავით რა? ვინმე გიშლიდათ ხელს მოსულიყავით, ვინმე გიშლიდათ გვერდში დამდგომოდით, ვინმე გიშლიდათ ლამის რომ მომკლეს მოსულიყავით პოლიციის განყოფილებასთან, პროკურატურასთან, მხარი დაგეჭირათ, თუნდაც აი მის სიმართლისთვის, რომ ადამიანს ესე არ უნდა უსწორდებოდნენ ქუჩაში, თავზე არ უნდა გესხმოდნენ, რომ მოძალადეობრივია სახელმწიფო, როდესაც იზიყიანებს ადვოკატს, მსახეობს,
და 1000 კიდი ადამიანს ხუთი კაცი რო დაგესხმება ერთს მაგის დედავატირე ჩასაფრებით. ეს სახელმწიფო პოლიტიკა იქნება. რატო უნდა გიკვირდეთ დღეს თუ ვინმე სცემენ, თუ ვინმე ურტყამენ, თუ ვინმე ასისხლიანებენ. თქვენ ეს რატო უნდა გაკვირვებდეთ? აი გულახდილად ეს ხო 5 წლის უკან ამათმა გააკეთეს უკვე ჩემზე. ჩაულებრივ ადგნენ და გააკეთეს. თქვენ დუმდით ამაზე ყველაფერზე, ეს ნორმალურად მიგაჩნდათ. დევს. აი დაწერა აგერულ ერთ-ერთმა ვაშკაცმა, შენ ზებრძვიო საპატრიარქოსო? მოიცა დავით გიო გაშვილი, მაპატიემ ზიარი ვერ გითხულობ, კარგად შეიძლება შენი გვარი ვერ წავიკითხე. აი ახლა მოაშკაც მინდა უთხრა და მერე ხო მისმენ და პასუხიც მომწერე, როგორც დაწერე ესა. რას ნიშნავს ბრძოლა საპატრიარქოსთან? საპატრიარქოს არ ებრძოდნენ მაშინ, როდესაც მამა ბასილი გამოათხრიეს ფეხებით და ურთხეს მრევლს თავში ხელები ეკლესიას და ატაკეს მანქანა, დიდი სამხედრო მანქანა, მაშინ ეკლესიას არ ებრძოდნენ? საპატრიარქოს არ ებრძოდნენ? ხო ებრძოდნენ ჯიგარო. საპატრიარქო რო დუმდა საპოფესორად, საპატრიარქოსში ჩაბუდებული ყანდურები, შენ ეს ნორმალურად მიგაჩნია, რომ ამას დღემდე შეფასება არ აქვს მიცემული საპატრიარქოს მხრიდან? გამოდის რომ მე კი არ ვებრძვი საპატრიარქოს. ისინი ებრძვიან იმ იდეას, რასაც ქრისტე ემსახურებოდა და რაც არის თვითონ ქრისტიანული მორალი. აბა მე როგორ მივესალმო ჯიგარო იმას, როდესაც ერი ღატაკ გაღატაკებულია, მონად ქცეულია, მათხოვრად ქცეულია? აი როგორ მივესალმო ამ იდეას, მითხარი. და ამ დროს ეს საპატრიარქოს წარმომადგენლები ამ ღატაკერში, სადაც გაეროს მონაცემებით 800 ბავშვი კვდება წელიწადში, იმის გამო რომ საჭმელი არ აქვს. ხო, ესენი რო დადიან 900 მილიონიანი ჯიპებით. ეს ბრძოლა არის საპატრიარქოსთან, ამის თქმა? როდესაც აი საზოგადოებრივად ას გამოვთქვამთ და ვითხოვთ, დავით გარეჯთან მიმართებაში საპატრიარქოს ქონოდა უფრო მყარი პოზიცია ხელისუფლებასთან მიმართებაში. ჯო ამაზე აზრის გამოთქმა ბრუტალურად, იმიტომ რომ დავით გარეჯი ხო არ არის ეს ვიღაცა საპატრიარქოში დაბუდებული მილიონიანი ყანდურების პირადი საქმე, ხო? ეს არის ერის ისტორიული საკუთრება, ერის სახე, ხო? ამასთან მიმართებაში თუ გქონდა ჩვენ მყარი პოზიციები, ეს ბრძოლა არის საპატრიარქოსთან? იმასთან მიმართებაში რო გამოდის ეს საპატრიარქოს პრესპიკერი და 1000 იდიოტობებს ახდენს და ლევან ვასაძესთან გარიგებული, იმიტომ რომ მის რაღაც მრავალ მილიონიან სკოლაში ლექტორად რო დადის, იქ წმინდა გიორგის სახელობის სკოლა როა, არ ვიცი მე ნაკლებად ჯერა იქ წმინდა გიორგის იდეას ემსახურებოდნენ და ქრისტიანული იდეას ემსახურებოდნენ, იქ 10000 დოლარი გჭირდება წელიწადში რო ასწავლო შვილს საქართველოში და არც ერთი ვეტერანის და არც ერთი ომში დაღუპულის შვილი იქ არ სწავლობს. ხო, და იმ სასწავლებელში რო ყავს შეყუზული ეს ნაბიჭვარი წვერებიანი ვირთხა ჯაღმაიზე, მერე გამოდის და ლევან ვასაძის აქციებზე იმარშვება, რა ქვია, მონაწილეობას რო იღებს და ჯიპიდან რომ აკურთხეველ ხელს გადმოწევს და იმარშვება, რა ქვია, ხარს უჭერს პოლიტიკურად. ამას მივესალმო და ეს ამის თქმა და ამის არაღნიშვნა არის ბრძოლა საპატრიარქოსთან? თუ ანგარებით ივანიშვილი რაღაცას რო გააკეთებს და მუხლებზე რო ეცემა, ეს ჩვეულებრივი ვირთხა, საპატრიარქოელი ვირთხა. ამის აღნიშვნა ბრძოლა საპატრიარქოსთან? ნათლობაში, ქორწინებაში და სხვა უფლის მიერ განსაზღვრულ მსახურებაში, რო ქართველ ხალხს ატყავებენ და ატყავებენ იმ ხელაფულით, რო წარმოუდგენელ შეუსაბამო წესი ხდება. ამის აღნიშვნა საპატრიარქოსთან ბრძოლა არის? ან დიდი ჯულის კანონის არდაცვა, რომელიც დადგენილი იქნა წესის მიხედვით, ან რუის ურბნისში ჩატარებული პროცესების უგულებელყოფა, რამაც ჩვენ საეკლესიო წესში მთელი სამართლებრივი პროცესები დაადგინა, იმის ასე იგნორირება,
და მაგის აღნიშვნა ეს ბრძოლა საპატრიარქოზე. მე შენ ძალიან ბევრ ფაქტს გისახელებ და არ შევდივარ კიდე კონკრეტულად ვინ როგორ იჯვამს და ვინ რას აფუჭებს ბიჯო. მე მაგენს არ მივიჩნე ღვთის მსახურებად ბევრს. ციანიდის კლანს მე უფალთან ვერ გაიგივებ და ჩემთვის სიძვა სიყვარული ვერ გახდება და ეში მაგი უფალი. და შენთვის ბატონო ჩემო, ბატონო დავით, სეხნიო ჩემო. შეიძლება ისინი რასაც აკეთებენ ეს ღვთიურია და ჩემთვის შეიძლება ეს იყოს მიუღებელი. ამიტომ თუ შენ ისეთი კონტექსტით მოიაზრებ ამ ადამიანებს საპატრიარქოს ღვთის მსახურებად, მაშინ ჩვენ განსხვავებული აზრები. მე მართლმადიდებელი ქრისტიანი ვარ. მე ვარ ჩემი ერის რელიგიის და მრწამსის შემნახველი უცხო მიწაზე. მე დავიბადე მართლმადიდებელ ქრისტიანად და მე მოუკვდები მართლმადიდებელ ქრისტიანად, მაგრამ მე ეშმაკს ღმერთად და უფლად ვერ მივიღებ რა. აი ამის თქმა მინდა მე შენთვის. უკაცრავად მეგობარო, იმაზე რა სიტყვი 42 მილიონი კუბური გაზი რომ არის ნაპოვნი, ვინ შეიერთა ტრაქში ხალხი, რატომ არ ხალხს ატომ არ მიეწოდება? რა არის იცით ჩემო კარგო, არ ვიცი როგორ მოგმართოთ. ფრემან ჟორჟი აწერია. მე მოდი ასე როგორ მოგმართო, არ ვიცი, ჩემო უცნობო მეგობარო, მოდი ასე გეტყვი. 42 მილიონი კუბური გაზი კი არა და ესეთი ჰიპოთეტური თემები კი არა. საქართველო ძალიან მდიდარი სახელმწიფოა თავისი ბუნებრივი წიაღისეულით, მაგრამ მაგაზე რო არ გელაპარაკო, ახლა და მაგაზე რო არ წავიდე მაინდამაინც შორს, აგერ გეტყვი უმოკლეს ფაქტს. ყაზრეთიდან, ყაზრეთის ოქროს საბადოდან იმდენი ოქრო ამოდის ერთ საათში, რაც ახლა აგერ მილიონი გირვანკა ნახევარი სტერლინგი გადაიხადაო ჰაგიოგრაფიული ივანე ზოსიმეს იმის კიდვაშიო ბიძინა ივანიშვილმა. ის მონაგონი ერთ ჩახტაში მოდის ერთ საათში მაგხელი. სად გადის აი გეკითხები? ეს ხო ოქროა? ეს ხო ოქროა? ამას ხო გაცილებით დიდი ფასი აქვს ვიდრე გაზს. ხო დიდი ფასი აქვს ვიდრე გაზს. აი გეკითხები სად გადის? გადის რუსეთში. ნაწილი გადის რუსეთში, ნაწილი ეშმაკმა იცის სად გადის? სვანეთის პატარა მდინარეების სავსე არის ოქროთი. ეს ეროვნული განძი სად გადის? გეკითხები. მარ პატარა მარტივ შეკითხვას დაგისვამ. წყალი ევროპაში თუ ევროზონაში მოვიაზრებით, მესამე სახელმწიფო ვართ წყალუხობით. წყალუხობით. აი ეს წყალი რაც ჩვენ აგვაქ აფრიკულ სახელმწიფოებში, არაბულ სახელმწიფოებში რო გავიდეს. თქვენ წარმოგიდგენიათ ეს რამხელა შემოსავალია? თანაც რა არის იცით? მინერალური შემადგენლობით საქართველოს წყალი, კავკასიის წიაღისეულიდან წამოსული წყალი რადიკალურად მდიდარია. გაცილებით მდიდარია, ვიდრე აი ევროპ ნებისმიერ ევროპულ სახელმწიფოებში ამოსული წყალი. ეს დადგენილი წესია. ეს იმიტომ კი არ ვამბობ რომ მე ქართველი ვარ და მე მანდამაინც ამას იმიტომ ლაპარაკობ ქართველი. ეს არის ძალიან მარტივი გეოდეზიური მოცემულობა. ხო, ვისმე აქ ეს წყალი? აი ჯერ კიდე მაშინ როდესაც ზვიად გამსახურდიამ, ხელში აიღო მართლობა და გამოგვიყვანა ყვეობიდან ჩვენი ერი განთავისუფლა, მაშინ ჯერ კიდე ითხოვდნენ არაბული სახელმწიფოები ამ წყალის მიწოდებას და როგორი ბარტერით იცით? მათ უნდოდათ რომ 1 ლიტრ წყალში 1 ლიტრი ბენზინი გაეცვალათ. იცით რა ვერ შეძლო ზვიადის ხელისუფლებამ? აი დღეს რო კოკაკოლაა ჩამოსხული, დღეს რო ნაბეღლავის, ასეთ ბოთლებში დაფასოებულად მიეწოდებიათ მათთვის ეს წყალი. და წყლის ბიზნესი მსოფლიოში სერიოზულად კონკურენტიანია და წარმოუდგენელი იყო მაშინ ახალგაზრდა სახელმწიფოსთვის, რომელიც ინდუსტრიაზე ზედმეტი იყო ლაბარაგი რა, იპოვებდა თავისუფლებას და ეძებდა თავის აღიარებას, მას ამხელა შეძლებოდა რა ეკონომიკურად. ამიტომ ის მან ვერ შეძლო. ახლა
ნებისმიერ თქვენგანს ვეკითხები. მე ვეკითხებით ნებისმიერ თქვენგანს. თქვენ წარმოგიდგენიათ? თქვენ წარმოგიდგენიათ რა ქონება გაედინება საქართველოსთან? რა ქონება გაედინება საქართველოსთან? და სად მიდის ის ფული, რომ მიდის? არ მიდის და ხაზარაძეების ჯიბეში მიდის. ვიღაცაც ჭყონია მაკდონალდსების ჯიბეში მიდის და 1000 ნაზირ არის. ახლა ბატონმა დავითმა მიპასუხა, კი ებრძვიან ყველა ხელისუფლება ებრძვის, მაგრამ მარტო ცუც რომ ხედავ, კარგი რა გაუკეთებია საპატრიარქოს ეგ ჩამოთვალეთ თუ იცით და მათთვის არხის სასარგებლოდ რომ გამოდის თქვენი საუბარი ეგ არაფერიო. ერთი ცოტა მე დათო გიპასუხებ მარტივად რა, მაგ შე მე არ ვიცი. კარგი რა გაუკეთებია საპატრიარქოს? მე არ არის კარგი გაკეთებული შენ იმას ცუცული სიკეთეთ გახსნა ეკლესიები ფულისაშონ სტანოკებად და შიგნით ღმერთის მორალი არ იყოს, მე ამაში ნაკლებად უყურებ სიკარგეს ერისასარგებლოდ რა. ეს არ არის მარტო, ეს არ არის მარტო გაკეთებული სიკეთე. სიკეთე ჯერ ერთი ქრისტიანული მორალის მიხედვით ჩემო კარგო ადამიანო, თუ სიკეთეს აკეთებ ერთი ხელით მის მეორე ხელმა არ უნდა იწოდეს. და თუ შენ ასე მთხოვ მე მაგათი სიკეთეების ჩამოთვლას ბოტიში, მაგრამ მე ვერ ვითვლი ვერავის სიკეთეს. მე ვწდილობ ჩემით ვაკეთო სიკეთე და არ მახსოვდეს ის მეორე დღეს. ეს არის ჩემი მორალი, რომელსაც მე მივზდევ. ქრისტიანული მორალი არ მოიცავს იმას, რომ სხვა ადამიანის ნაკეთების სიკეთე ან ბოროტება იჩვალო. შენ არ აგაქვს მაგის უფლება, შენ არ ახარ ანგელოზი, რომ ვინმეს ნაკეთების სიკეთე და ბოროტება იჩვალო. შენ გაქვს ვალდებულება, რომ აკეთო სიკეთე და აკეთო ის უანგაროდ. ესაა პასუხი. მე არ ვიცი ვის წისკვილზე ასხამს ჩემი ნათქვამი სიმართლე წყალს. ჩემი ნათქვამი სიმართლე ასხამს სიმართლის წისკვილზე წყალს და დანარჩენი ახლა არ ამგონია, მე ნაციონალურ მოძრაობა იყენებდეს ჩემს ნათქვამს იმას. ძალიან დიდი ხანია ზოგადად საქართველოში არც ერთი პრესა და არც ერთი მედია ჩემს მიერ გამოთქულ სიმართლეს არ აშუქებს და არ იყენებს ცნობისთვის შენთვის. დანარჩენი ახლა ურთიერთ სიბილწაში ჩართულმა ძალებმა იქნება ეს ნაცმოძრაობა, იქნება ეს ქართული ოცნება, თუ კიდე მავანი რითიც არიან დაინტერესებულიან, რითიც სურვილიც აქვთ და რაღაცას აკეთებენ ერთმანეთის წინააღმდეგ და საპატრიარქო კიდე არა ვითომ არა პოლიტიკური ძალა იქ რას კადრულობს, რა აქვს საპატრიარქოს გაკეთებული? ის რო დაეტაკა ეროვნულ ხელისუფლებას და უღალატა ეროვნულ ხელისუფლებას, უღალატა ზვიად გამსახურდიას და გაწირა ისინი და აკურთხა კიტოვანი სისხლის მსვლელი და ჯაბაი იოსელიანი, ჯერ ეს ცოდვები მოინანი უბრალოდ იქ ერთეულება და ღმერთის და ქრისტეს სახელით თავის ჩადენილი ცოდვების გადასაფარად. ესაა სიმართლე, თუ გაინტერესებს რა. არა, მე არ ვითვლი არავის ცოდვებს, მაგრამ როცა ერსახება საკითხი და ვიღაცის ნაქნარ ბოროტებას, ხო? კიდე ერთხელ გეუბნები გასაგებად რა, ნუ იზამ ისე, რომ აიძულო რომ ეშმაკი ქრისტეს გავისაო. ჩემთვის ეშმაკი ქრისტე არ არის რა. ერმა კარგად ნახა ვინ ვინ არის და მოდი რა ნუ ვასწავლით ნუ რავის რა და ნუ ეცდებით იმას, რომ რაღაცა სიმართლეს მივცეთ სხვანაირი მიმართულება. წამს ღმერთი, იწამე ღმერთი. აკეთე შენი სამშობლოს საქმე და ნუ იქნები უკვლელების, უბედურების, მაიმუნების მხარეზე და მიიღებს შენი საზოგადოება, განსჯის ღმერთი და განსჯის მორალი შენი და დრო გამოგიტანს განაჩენს. ეს უნდა იყოს ნებისმიერი საპატრიარქოს, მე ვიტყვი რომ ეკლესიის სასულიერო პირის მიზანი, რომ დროისა და სივრცის მანძილზე დაელოდოს თავის დროს გარდაცვალებისას, რათა წარდგეს უფლის წინაშე და იყოს კლდევამოსილი და იყოს მართალი თავისი სინდისისა და მორალის მიხედვით, რომ განისაჯოს განკითხვის ჟამს. შეიძლება შენ არ მოგწონს ეს პასუხი, მაგრამ სხვანაირად სხვანაირი მორალი არ დევს ქრისტიანულ აღსარებაში. ეს არის ამით ცხოვრობთ ქრისტიანები. რა ვიცი, დანარჩენი ახლა არის კატეგორია, რომელიც დადის ამ აღსარებებზე, ზიარებებზე და გამოსული იქედან დიდ ბოროტებას ჩადის და არავის ცოდვას არ ვითვლი, როგორც გითხარი. ეს არის. ბევრ შეკითხვებს სვამენ. თავარმა არხმა და ნაცებმა დაიწყეს მაგ ჯიპებზე ლაპარაკი, არა და სააკაშვილმა შეწირა ეგ ჯიპები. ანუ რამხელა გათვლა ჰქონდა, რომ ეხლა მთელი საზოგადოება ჯიპებზე ლაპარაკობს, რა.
ვერ გეტყვი. ვერ გეტყვი მაგას. ვერ გეტყვი, ვინ რა გააკეთა შენ რომ ხარ სამღვდელო პირი ხარ და დადებული გაქ აღთქმა უქონლობის, ვინც უმეტეს ბერი ხარ. რას ქვია, შეწირა. შემომწირი არ მივიღებ. ცოდვას თუ შენ მემწირავ, მე არ ვიღებ ამას უფლისახელი. შენ ვინ მოგცა იმის უფლება სამღვდელო პირს მიიღო ისეთი რაღაცა, რაც ფუფუნებად გიქცევს ყოფას და ეხა თუ შენ რამე შემოგწირეს, გაყიდი და მოახმარე ეკლესიას, მოახმარე ისეთ ადამიანებს, რაც კიდა სასულიერო პირს ისეთი ჯიბი, რომელიც ისეთ ბენზინს ხრიპავს, სამხედრო ტანკი რო ვერ დაწყოს. მას ან გითხარი მარტივად პასუხი რა არის? არ არის ეს გამოსავალი და არ არის შენი საუბარი, ჩემო დავით, მათი გამართლების საფუძველი. ამას კოლოსალური სახე ქონდა და ამას ერთი და ორი კაცი არ მისდევდა და არაკეთებდა. მე მაგალითად მახსენდება პეროვის ნახატია, თუ არ ვწდები რა ესეთი, და რატომ ხაც ესე გავარ თუ არა კი არ უბიძგებ, არავის ვეტერანი ხარები შვილთან ერთად კოჭლი რო არის მისული სასულიერო პირთან, არ გინახეთ ბევრ შეიძლება ეს ნახა სასულიერო პირი კიდე ისეა გადასუქებული ორ სკამზე როზის და ასე უბერავს დიაკონი იმას, რომ ყავა გაუციოს ისე მიართვას. აი ეს არის ჩვენი დღევანდელი საპატრიარქოს სახე, ჩემო კარგო ადამიანო. და ახლა თუ ვიღაცა ბერი სადაც გამოქვაბულში წირად ცხოვრობს და აღავლენს და მისი პირადი ურთიერთობა აქვს უფალთან, რა ეს ნამთვილად არ არის ჩემი განსჯის და ჩემი კრიტიკის და ჩემი გაღიზიანების საკითხი? თუ ვინმე ასეთ წირს და ასეთ ბერს მოიყვანს საპატრიარქო სამმართველობაში, ხო? და მოიწყობა რუის ურბნის, მე ვფიქრობ, რომ მოსაწყობია რუის ურბნის. და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი უვიცი და ცუდი საქმე არის გასაგდები ჩვენი საპატრიარქოდან, ხო? ამიტომ გაჯანსაღდება პროცესი. უნდა დაუბრუნდეს ქრისტიანული მორალი ისეთ აღქმას და ისეთ გატანას, რაც იყო ნაკადაგები უფლის მიერ. ახლა ნუ დამაწყებიებ ესე თეოლოგიურ საკითხებზე ლაპარაკს, მე არავარ მომხრე ამისი, რომ უბრალოდ სვამ კითხვებს და ქცემ პასუხებს. აი უბრალოდ ხო უნდა კონდეს ამას ზღვარი. აი ჩემი, მე ვებრძვი ნეგატივს რა, მე საპატრიარქოს არ ვებრძვი. ნეგატივს ვებრძვი საპატრიარქოშიც, ნეგატივს ვებრძვი ხელისუფლებაშიც, ნეგატივს ვებრძვი ოპოზიციაშიც. ესაა ჩემი მიზანი, ვებრძოლო ანტისახელმწიფოებრივ, ანტისაზოგადოებრივ ნეგატივს და არასახელმწიფოს. შო, აი ეს არის ჩემი მიდგომა ამ პროცესების მიმართ. ახლა ზოგი ისე იგებს, ზოგი ასე იგებს. მე პასუხს ვაგებ იმაზე, რასაც მე ვამბობ და არა იმაზე, როგორც იგებენ ხოლმე ამას, როგორც წესი. აი ესა. რაო? უფულობის გამო მიცვალებული იმარხება ნემსი აგებს, არ ვიცი, კიდევ ერთხელ გითხარი, არ ვიცი, ფირუზა წერს რა. ფულის აღება გარდაცვლილის ხარჯზე ძალიან სენტიმენტალური თემებია რა, აი არ მინდა ვილაპარაკო მაგაზე. კი, იმ მღვდელსაც შენახვა უნდა, იმ მღვდელსაც პატრონობა, მისი ოჯახი ყავს, მაგრამ ამისთვის არსებობს დადგენილი წესი. თუ შენ ცხოვრების მანძილზე არა გაქვს ის გათავისებული, როგორც მღვდელს და სასულიერო პირს, რომ მღვდლის გზა არა ეს მილიონერის გზა, კაცო, ხო, მაშინ არ უნდა წახვიდი ამ გზაზე და თუ წახვალ, არ უნდა ილაპარაკო იმაზე, რომ მღვდელსაც ოჯახი ყავს და შესანახი. საქართველოში ქართველ კაცსაც ოჯახი ყავს და შესანახი აქვს, მაგრამ ის ვერ გაყიდის უფალს იმის გულისთვის, რომ მისი ოჯახი გააძღოს. აი ეს არის პასუხი, თუ გაინტერესებს. და ყველას თხოვ, რომ ამ სენტიმენტალურ თემებზე ნუ დამისმენ შეკითხვებს რა, ყველამ განა, იმიტომ რომ პასუხებს ვერიდები, არა, არანაირად. უბრალოდ რა არის, ცით ასეთ რაღაცაზე ლაპარაკი დროის ფუჭ ხარჯვად მიმაჩნია. თუ ვინმე საინტერესებდა ჩემი აზრი როგორი იყო ამ ყველაფერთან მიმართებაში, ჩემი აზრი ასეთია მაგათთან მიმართებაში. აი ესეთი, აი ამის თქმა მინდოდა მე. და ერთხელა საბოლოოდ ვფიქრობ, რომ ამოვწურე ეს თემა თქვენთან. ნათლობაც არ და იყოს კი, ნათლობაც არ უნდა იყოს ფასიანიო ამბობს რა. არ ვიცი როგორ მოგმართო საქართველოს აზერია, ღმერთმა გაგიმარჯოს საქართველოში.
და მის პარკლებს გარეთაც ნებისმიერ ქართულს ისე რა არის გულახდილად რო გითხრა არსებობს საეკლესიო სამართლის მიხედვით ის რაში და სამხედელს და სასულიერო პირს უფლება აქვს მისი გასამრჯელო მიიღოს და თითოეული ქრისტიანი ვალდებული ვართ ჩვენი შემოსავლის 10% გავიღოთ უფლის მიმართ ესა ჩვენი ვალდებულება ჩვენი მორალური და ღვთიური მაგრამ მანამდე თუ ჩვენ გვაქვს ვალდებულებები 10-მდენი ვალდებულებები აქვს სასულიერო პირს რომელიც არის ჩოულებრივი პორტალი ჩვენსა და უფალს შორის და ეუბნებით რა უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს მოგეცათ უფასოდ და გაეცით უფასოდ ეს ძალა ეს მადლი უფლის ეს არ არის სავაჭრო ორგანიზმი რო რაღაცა იყიდო და რაღაცა გაყიდო ჩემო მეგობარო აი ამის თქმა მინდო და მე და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ნებისმიერ შემთხვევაში მე უპასუხე ამ შეკითხვებს და ასეა ხა ჩვენ მე სურს ხა ჩემი განათლებაში ამოწმოს თეოლოგიური კი ბატონო არაა პრობლემა შემიძლია გითხრათ რომ საკმაოდ ვიცნობ ჩემ რელიგიას და ჩემ სარწმუნებას ისე როგორც სხვის სარწმუნოებას და მე ახ თეოლოგიური განსჯები არ მინდა მოვაწყო ჩვენ ეს ექნება მაგისურული აი ჩამერთოს ის ჯაღმაძე რო ყავთ არ ვიტყვი რა თქვენ არ მოგაყენებ შეურაცხყოფს ჩამერთოს და დაველაპარაკები ერთი მაგას და გავაგებია მე რა არის ცოდო და რა არ არის ცოდო და რა რას ემსახურება თვითონ თუ მაგას აქ მაგის სურვილი არ მეშინია ნამდვილად რა არც მაგის და არც მაგის თაირების დიდი ხნის მანძილზე ერთადერთი რა კონტაქტიც ჰქონდა პირადად მომწერა რომ ე ბიჭო მოდი შენ აგერ საქმეს გაგირჩე მოდი დაგელაპარაკო და რაღაც იყო ასეთი შემთხვევა ასე მეგონა რომ ქუჩის ბიჭი მელაპარაკებოდა სასულიერო პირის მაგიერდა რა უნდა გელაპარაკო აი შეიძლება ფესვერ გეტყვი ულახტილად ისის პარლამენტში რაღაცა გამოსვლა იყო და კომპენსიები იყო შეკრებილი და ჩემმა ძმამ გამოთქვა აზრი რომ სად არის ეს საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენელი და ამას ეს არესია მოვნა და მე პირადში დაიწყო ამ თემების გარჩევა და მე იმის ტრაკი რო არისო პირადში გაერჩია ყველაფერი რაღაც გამოსირებული ტიპები მოგზავნა და წმინდა ღმერთის და უფლის სახელით დაიწყეს ლაპარაკი და რა თქმა უნდა ტრაკში პანჩური ამოვარტყი და გაუშვირა ახლა სუსის ფაილებში რაც მაგას ტომარაძესთან ერთად ნაკადრი აქვს ჩემს წინააღმდეგ ეგ განსჯი სხვა თემაა ზამზიმე თემა არის და ამაზე ბევრჯერ მითქვია რომ ამ პროცესებს გავასაჯაროებ და ვილაპარაკე მათ კონდათ სამათ კონდათ და აქ საპატრიარქოს შენობა გამოყენებული ოფისად და იყენებენ ამას დიდი ხანი და ყველაზე მძიმე ჩემთვის იცით რა არის რომ ამ გაღწნილებაში რა რაშიდაც მე ამგენს ყველაფერს ვამხელდი მეტრაკე ბექა ვარდოსანიძე ყავდათ პროპაგანდის სამსახურში საყენებული და მინეთშიცა ნინული ქავტარაძე ეს ის რაც მე ვიცი და არც მინდა რა იმ სუსის ფაილებში რო ჩავხედე გული ამერია და არ მინდა მაღაზე ლაპარაკი აი მაღაზე რო დავიწყო ლაპარაკი მართლა შეიძლება ძალიან ბევრი ადამიანი დაბრკოლდეს და ამიტომ თავს ვიკავებ რა მაგათი ცოდვები იყოს მაგათ ხო საპატრიარქოს პიკაპიდან აწყობდნენ რაღაცა ივენთებს და ეს მიაჩნდათ რომ სწორი იყო და მე ერთმანეთს დაცხეს ამ ვარდოსანიძემ ამ სასულიერო ეგრეთ წოდებულმა სასულიერო პირ ანდრია ჯაღმაიძეებმა და იმგერმა და მე რა თქმა უნდა ამ პროცესებს თავიდანვე გავემიჯნე და გამიჯნული ვიყავი ყოველთვის რთულია ამას როცა მორწმუნეები უყურებენ რთულია ამას როდესაც ხალხი ხედავს და მიუღებლად მიაჩნიათ და მიაჩნდებათ ყოველთვის იმიტომ რომ როდესაც ადამიანები დაეტაკებიან ცოდვას უფლის სახელით ადამიანების გულში ყოველთვის იხეთქებს გაორება და ეს არაერთიანებს ეს ყობს არ შეიძლება რაც ყობს იმას იმან ღმერთთან და მიგიყვანოს აი ეს არის ჩემი შეხედულებები მაგ ყველაფერთან მიმართებაში ქართული ერის ცხოვრებაში ისტორიულ კიდა რელიგიურ სამყაროში ხო ყოფილა ესეთი უბედურებები ვახტან გორგასალს სასულიერო პირმა ჩაარტყა პირში წიხლი მაგრამ ვახტან გორგასლის სახელმწიფოებრივი ხედვა და ღვაწლი იამითი არ წაშლილა ამას გეტყვით მე ამიტომ წისქვილის დოლაბების თრევა მოგიწევთო უფალი ეუბნება სასულიერო პირებს
ვინცო ჩემ შვილებსო აცდუნებთ. რა გითხრათ ეხ? نيكოლო მაკიაველს აქ ნათქვამი? ასეთი სიტყვები, რომ მე არ მინდაო 64-ში მოხდეო რა. მე მინდაო რომ ჯოჯოხეთში მოხდეო, იმიტომ რომ ჩემი თვალით ნახო ჯოჯოხეთის წესში როგორი წვეებია, მეფეები, მოსამართლეები და სასულიერო პირებია რა. როგორ უნდა დავეთანხმო ახლა ადამიანს საკუთარი სულზე ზრუნვა არ გინდოდეს? აკაც იმშვიდი არა, იქაც იმშვიდეს გამოაგდე მიერში, მაგრამ არ აქცდება თქვენი მდოლაბების თრევა. რაც დაგიწესათ, ქრისტე, მე არ მინდა თვალო თქვენი ცოდვები. თქვენ თვალე თქვენი ცოდვები და ხანდახან მაინც დაფიქრდით მაგაზე, რო დიდი ძალა რო გაქვს? პასუხის მიგებლობასაც მოითხოვს მაგი. მადლობთ ჩემო კარგებო ყურადღებისთვის და ყველას მოუწოდებ რა, ვინც მიყურებს, ვინც მოგვიანებით ნახავს, გააზიაროს ეს ვიდეო ლაივი და შემომიერთდეს აქ და გამოიწეროს ჩემი არხი, იმიტომ რომ მე ერთი კაცი ვარ და ყველანაირი ფინანსების გარეშე ვერთვები, ვბრძოლობ ამათი საინფორმაციო მანქანის წინააღმდეგ. ამიტომ თქვენთვის, ნებისმიერ თქვენგანისთვის, თქვენგანის მხრიდან გამოტანილი განაჩენი იქნება ამ გვერდის გამოწერა და სიმართლის მიღება ამ ფორმატში. დანარჩენი არის ახლა თქვენი გადასაწყვეტი, როგორ გადაწყვეტთ, ვის ენდობით, რა რეალობაში იცხოვრებთ. მე ვერავის ვერაფერს ვერ ვაიცულებ რა. ამის თქმა მინდა მე ისურვებთ წარმატებებს რა. შევხვდებით მომავალ ლაივ ეთერში, თუ რა თქმა უნდა თქვენ გამოიწერთ ამ გვერდს და გამომყვებით მე როგორც გამომწერები. თქმა მინდა.